Shabatia as Nigeria. And all the girls say I'm pretty fly for a white guy. You know it's kind of hard just to get along today. Our subject isn't cool, but he thinks it anyway. He may not have a clue and he may not have style, but everything he lacks, well, he makes up in denial. So don't debate, play us straight. You know he really doesn't get it anyway. Gotta fight uphill, keep it real. For you no way, for you no way. So if you don't break, just overcompensate. At least Cikna movida na natrior shabati. Da chuan isse vertmanet khvdebit pirdapir etershi da mevesalmot pirvel rikshi vis Georgi. Chuens qvelaze ertgul emotsiur tsotskhal auditorias. Tsina nakhvar finalze chuen ori finalisti avichiet. Khalkhis cheuli kakhaber chumburize da jiuris rcheuli kimikosi Georgi Kotorashvili. Mashase, Kakhaveri da Georgi ukve finalshi arian da mat aqt realuri shansi rom moipavon chveni kveqnis qvelaze nijieris tituli. Nijieris gamarjvebuls binas gadasems Allianz Jgupi, Allianz Highline multifunktsiuri kompleksi khalakis tsentrshi. Ertsivtseshi tsarmodgeneli sastumro Windam Gardeni, apartamentebi da satskhovrebeli binebi, Allianz Highline, arkhitektura da tskhovrebis akhali stili. Ეს ძალიან მაგარი ერთმანეთზე უკეთეს ნახევარფინალისტები ყავს, ესე იგი გვექნება სუპერ ნახევარფინალი. მას დავიწყოთ და პირველ რიგში მივესალმოთ ნიჭიერის ჟიური. მაშასე საქიაბი და ტელეწამყვანი გიორგი ბახუდაშვილი, იგივე ბახუდა. Morgwes khalkhis talqes bakhuda. Publika arushvebs mas chvenamde eses unda iqos is khom qubelasadis saqvarelia. Mivesalmot, mivesalmot Georgi Bakhudashvili. Igive bakhuda. Super populyaruli telesakhedo msakhiobi. Ruska Bakhudashvili. Დღესაც ფერად-ფერადად არის გამოწყობილი, რომ გამოწყობილია დღეს რუსკა და მომწონს. ბაბილი, ბაბილი, გაზაფხული მოდის ამ თითქმის უკვე ზამთარში. მივესალმოთ, მივესალმოთ რუსკა მამაშვილი. ყველაფრის საყვარელი მომღერალი, მუსიკოსი და პროდიუსერი, ჩვენი სტეფანე. საქართველოს პირველი ლედი მაგა ჩიჩუა. ჩვენი წინვალე პირველი ლედი მოემართება. პირდაპირ მნიშვნელობით წინავს. წინავს ანათებს. რამ შვენიერი პირველი ლედი ყავს გიორგი. არა ჩოულებრივი. მივესალმოთ მაგა ჩიჩუა.
მოკლებ წინავს ჟიური გუგუნებს დარბაზი. ყველას ერთი სული გვაქვს, როდის ნახავთ პირველ ნახევარფინალის, თუმცა შევეხმიანოთ ჩვენს თანაწამყვანს, გიორგი. თბილისის ღია უნივერსიტეტის თოვლის ოთახში გადავინაცოთ, სადაც იმყოფება ჩვენი უმშვენიერესი შორენა. ნახევარფინალისტების გულშემატკივრებთან ერთად. შვენება როგორ ხარ? ნიჭიერი ერთად იმღერებს სცენაზე, აზერი ბრაზერს, რასაც დღეს ნახავთ სცენაზე. დარწმუნებული ვარ, ნიჭიერში არასოდეს გინახავთ. ძმა-ძმას არ დაინდავს. და ირინა შევჩენკო, არაბული ცეკვის ოსტატი და საოცრად სექსუალური ქალბატონი. მოდი მათ გულშემატკივარს გავესაუბრები. 80 ნიჭიერის მშობელი, გამარჯობათ. გამარჯობათ. ძალიან საინტერესო და სანახაობრივი ნომერი იქნება. თხოვთ დაუმესიჯოთ თბილისის ბიჭუნათა კაპელას. ირინა შევჩენკო გულშემატკივარს გავესაუბრებთ. ელენე, გამარჯობა. ირინა არის ზომოთერაპიული და კალორი მოცეკვავე, ნამდვილი პროფესიონალი, დარწმუნებული ვარ, მაყურებელს ძალიან მოეწონება. დარწმუნებული ვარ, რომ ერთი სული გვაქვს, როდის დაიწყება და ნახავთ პირველ ნახევარფინალის. ამიტომ სულ მალე ისევ დაგიბრუნდებით. ძალიან დიდი მადლობა შორენას და ახლა მე მინდა გითხრათ, რომ დღეს ნიჭიერში ყველაზე მეტი ნიჭიერი ყავს, ანუ სულ რამდენიმე წამში თქვენ ნიჭიერის სცენაზე იხლავთ 80 ნიჭიერს. მაშასე თბილისის ბიჭუნათა კაპელა და ახალგაზრდული გუნდი. ჩვენ ცოტანი ვართ მართალია, მაგრამ ერთად გეტყვით. ვინ არის ცოტა? არა. ვინ არის ცოტა? ერთი წუთი, ერთი წუთი. 1 2 3. ოთხოცის ბავშვის მართვა ძალიან რთულია. სულ უნდა თოიცებო, სულ უნდა თოი იხმაურონ, მაგრამ მუსიკა თავისთავად პატარა სიმკაცრეს მოითხოვს. გამარჯობა. დაჯი, ერთი სახელის დაძახება და 15 კაცის გამოტრიალება, სახის მოტრიალება ერთია. არა, არა, გიორგი, როგორ მქერ? გიო ადეკ. გიო. ჩვენ გამოგვაქვს ნახევარფინალში ზე პოპულარული ანსამბლის ზე პოპულარული სიმღერა. შენ გელმიდება? რა თქმა უნდა, რომ ბავშვები ძალიან მონდომებულები არიან, იმისთვის რომ ძალიან კარგად გამოვიდნენ ნახევარფინალში და აუხდეთ მერე ნატრო ფინალი. თბილისის ბიჭუნათა კაპელა და ახალგაზრდული გუნდი. I'm just
გვინდა ბიჭუნათა კაპელაში აქ დავკებთ და მომძანდით თქვენს ჟიურის ყველა წევრი ფერზეა ბავშვებო ჩვენს მიგვიღეთ მიგვიღეთ უფრო ჩვენები ხარ ჩვენს ვართ ბიჭუნათა კაპელაში და შეგვაფასეთ მე გავიპარსავ და სტეფანე გისმენთ ხოთ შეაფასეთ არ ვიცი ახლა მუსიკაზე რო არ ვილაპარაკებ ფაქტია ყველა მისედაც კარგად იცის რომ კლასიკაში შევიდა ესეთი კლასიკური გუნდი რო ასრულებს უბრალოდ სიტყვები ზედმეტია აქ მთავარია შოუ დაიწყო ძალიან მაგარი გახსნაა და სათითაოდ ყველას მადლობა რისთვის რომ შობლებს უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ აი ამ ასაკიდან ესე მჭიდროდ ბავშვები იზდევიან ხელოვნებასთან ეს იყო სუპერ სანახაობა ძალიან დიდი მადლობა და აუცილებლად გააქტიურდით იმისთვის რომ ეს არაჩვეულებრივი ბავშვები ნახოთ ფინალში გააქტიურდით დიდი მადლობა და მაკა გისმენთ თურმე როგორ უხდება ამ სიმღერას ამდენი ბავშვის ხმა არაჩვეულებრივი იყო მართლა გასაოგნებელი ყველა ბგერა პირდაპირ როგორ გეხება იცი რომ ბოლომდე გიყვანს ხელში ყველა ხმა ისმის ბავშვებო ხო ბევრი ხართ თითეული მადგანის თქვენი ხმა ყველას კარგად ესმის ასე რომ ყველაზე მაგარი ბავშვები ხართ თქვენ დაწყებული დიდებიდან სულ სიცკნათი დამთავრებული ოჩა დღევანდელი ნომერი იყო სუპერ ბუპერ. რუსკა გისმენ. მე მოკლედ ვიტყვი, რომ ეს იყო ნიჭიერის ისტორიაში ერთ-ერთი საუკეთესო ნომერი. დიდი მადლობა თქვენ, დიდი მადლობა თქვენს მუსიკალურ მამას, ბავშვებო, ძალიან მაგრები ხართ და თქვენც ძალიან მაგარი ბრძანდებით. მადლობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა რუსკას ბახუტა. ვანიკო, მართლა წარმოდგენა არ მაქვს რა ვთქვა, იმიტომ რომ აბსოლუტურად შოკირებული ვარ. ჯერ ერთი ურთულესი კომპოზიცია შეასრულეთ აბსოლუტურად უნაკლოდ და აპლოდისმენტები თქვენ ამისთვის და მეორე, როცა ამ სცენაზე სხვა მონაწილეები, ერთი მონაწილე დგას და იხარჯება ისე, როგორც ეხლა იხარჯებოდა თითოეული თქვენგანი, ეს ნომერი ჩვენთვის არის ხოლმე დაუვიწყარი და წარმოიდგინეთ ეხლა რამხელა შტაბეჭდილების ქვეშ ვართ მთელი დარბაზი, როცა ამდენი ანთებული ბავშვი იდგა და აკეთებდა თავის საქმეს და ცდილობდა, რომ ეჩვენებინა თავის თავი ჯერ ინდივიდუალურად და მერე გუნდში. ბრავო, ბრავო, აპლოდისმენტები. დიდი მადლობა თქვენ. დაურეკეთ, დაუმესიჯეთ ამ არაჩვეულებრივ ადამიანებს, იმიტომ რომ აუცილებლად უნდა იყვნენ ფინალში. მაპატი ევანიკო დაკარგა. ამის მომიდოდა ზუსტად რომ თქვენს ჩვენსავით აღდგენებულები ხართ და შოქში ხართ ამ უნიჭიერესი ახალგაზრდები და გსურთ რომ 80 ძალიან მაგარი მომღერალი იხილოთ ფინალში. ეხლა ვეთ აიღეთ 82? 82 ძალიან ნიჭიერი ადამიანი იხილოთ ფინალში, აიღეთ მობილური ტელეფონები მაგთის ბილაინის ჯეუსალის აბონენტებმა და რეკეთ ან დაუმესიჯეთ ნომერზე 093333360 ყველას 82-ს დაუმესიჯეთ ხურვალე აპლოდისმენტებით გავასილოთ თბილისის ბიჭუნათა კაპელა და ახალგაზრდული გუნდი დაუმესიჯეთ დაურეკეთ დიდი მადლობა მაესტრო გელას დიდი მადლობა შენდი მადლობა ამასა შენდი დიდი მადლობა ბრავო ბავშვებო დიდებო აი ამასა დაურეკეთ ამასა აი დაურეკეთ აუცილებლად ამასა დაურეკეთ ან დაუმესიჯეთ 093333360 მე კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ რომ ნიჭიერის პირველ ფინალის დღეს თქვენ ირჩევთ ამიტომ თქვენს აქტიურობაზეა დამოკიდებული ყველაფერი მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს 82 ჩვენიანად ძალიან მოგეწონათ, მოგეწონეთ და ის დროა აიღოთ, კიდევ ერთხელ გეტყვით, აიღოთ მობილური ტელეფონის მნიშვნელობა არ აქვს. მაგთის ბილაინის ჯეოსელის აბონენტება დარეგოთ ან დაამესიჯოთ. კიდევ ერთხელ თქვათ ნომერი 093333360. უა, ბრავო, ბრავო, ბრავო. ნიჭიერის წარდგენია Argo, პრემიუმ ხარისხის ეროვნული ლუდი. პროექტის პარტნიორია პლუსი, საქართველოს ბანკის ურთიერთობის პროგრამა ბევრი პლუსით. განსაკუთრებული პირობები ერთგული მომხმარებლისთვის, საბანკო ჯანდაცვის და სადაზღვაო პროდუქტებზე. სტატუსის მიღება, ფასდაკლებები, ქულები, საჩუქრები და კიდევ ბევრი სხვა შესაძლებლობა. ბრავო, ვანო. რუბანში მეფასები ნახშებიღლო. ეხლა დროა ქართული თუსოვკების მამა ზალიკო ბერგერს შევეხმიანოთ ლეპიდუსის ოთახში.
ძალიკო. მოგესალმებით, მოგესალმებით. ჩეული მხიარული გაწყობით ლეპიდუსის ოთახიდან და რა ვქნა და შეიძლება არ მაქვს უფლება, მაგრამ მეც რო გაგიჟებული ვარ ამ ღევადელ გამოსვლაზე ჩემ წინვალის სტუმრებთან ერთად, მეც მინდა რომ თელმა რესპუბლიკამ და ნიჭიერის უდიდესმა აუდიტორიამ მხარი დაუჭიროს აი ამ არაჩეულებრივ გუნდს და მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი წინვალის სტუმრები თქვენთვის და ჩემთვის საყვარელი სელებრიტები, ჩვენი საყვარელი დათო აჩიკო ნიჟარაძე. აჩიკო ნიჟარაძე კიდე ამერია რამდენჯერ გაფიქრე. ნეკაზების კვერაძე ჩემი ბავშობა. ზალიკო სულაკაური ჩემი სეხნია და მხატვარი თქვენთვის ყველასთვის და ბავშვებისთვის საყვარელი და ჩემთვის ბავშვები და საყვარელი კაბატონი მაია დათუნაშვილი და როგორც მუსიკაცოდნე პირველი მინდა სიტყვა გადაცე კაბატონ მაია დათუნაშვილს და გიორგი ყიმშიძემის გვერდზე მის სეხნია წამყვას მივესალმებით კი ეხლა ერთად და მინდა კაბატონ მაიას ალბათ ვაწმევინოთ აი ამ გუნდზე რამდენიმე სიტყვა თქვენთან ერთად. შეამომნებით, მოგესალმებით ყველას, მართლაც არაჩვეულებრივი დასაწყისია, თუმცა მეფიქრობ რომ ის რაც ახლა მოხდა ამ სცენაზე აბსოლუტურად ყველა აქამდე რეალიზებული შოუსთვის იქნება ერთ-ერთი საუკეთესო მუსიკალური ნომერი და ფაქტიც მე ბედნიერი ვარ რომ ძალიან დიდი ხნის წინ როდესაც ბატონ ჯანსუ კახიძისა და გელა ფარჩუკიძის თაოსნობით შეიქმნა ეს ბიჭუნათა კაპელა, მაშინ ძალიან ცუდი დრო იყო ჩვენს ქვეყანაში და ეს იყო ნამდვილი სულიერების ხსნა იმ ბიჭებისთვის რომლებიც მუშაობდნენ და სწავლობდნენ და მღეროდნენ ამ კაპელაში. მე მინდა არ მინდა დავამძიმო სიტუაცია, მაგრამ ჩვენგან რამდენიმე მეტრში ისევ იმ ტრაგედიის გამო მიმდინარეობს აქცია და მე მინდა ვუთხრა ყველა მშობელს და ზოგადად ყველას, რომ თუ თქვენი შვილები გაიზრდებიან ისეთი საოცარი თანადგომის წარმატების განცდით, როგორითაც შეიძლება გაიზარდონ აი სწორედ ამ ბიჭუნათა კაპელაში, რომელიც თქვენ ახლა მოისმინეთ, თუ ისინი იგრძნობენ მრავალხმიანობას, ოღონდ ერთობით, აი ესეთი საოცარი ერთობით, რომელიც მხოლოდ მუსიკაში და სიმღერაში შეიძლება იგრძნონ, დამერწმინეთ, რომ ჩვენ ნამდვილად გადავარჩენ ჩვენს მომავალს. დიდი მადლობა ამ პროექტს და დიდი მადლობა ბატონ გელა ფარჩუკიძეს, რომელმაც ბევრი წლის შემდეგ დაუხალავი თავისი შრომით და საოცარი თავდაუზოგავი აი ესეთი თავისი მცდელობით კვლავ შექმნა ეს უნიკალური ორგანიზმი ჩვენი ქვეყნის მუსიკალურ ცხოვრებაში. გილოცავთ ბიჭებო და გოგონებო, თუმცა ბიჭების კაპელა ქვია ჯერჯერობით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ქაბატონ მაიესთან. ბოდიში. მოგესალმებით. აჩიკო ნიჟარაძეს თხოვოთ რამდენიმე სიტყვით ბოდიში მე. მე რა თქმა უნდა პირველ რიგში მოგესალმებით ყველას, წარმატებას უსურებ ყველა მონაწილეს, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა და რა თქმა უნდა ამ ძალიან მაგარ ბავშვებს ბატონ გელასთან ერთად უსურებ წარმატებას. ძალიან მინდა რომ ეს ბავშვები ფინალში ვიხილო და დანარჩენებს ყველას წარმატებას გისურვებთ. მადლობა. ქაბატონი ნიკასების კვერაძე ჩემი გუბარია. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე მართლა ძალიან ბედნიერი ვარ რომ არსებობს ჩვენს ქალაქში ასეთი საოცარი მრავალხმიანობის გუნდი, რომელსაც ძალიან დიდი სიყვარული და საქმის დიდი პროფესიონალიზმით ემსახურება ბატონი გელა და მე ღრმად ვარ დარწმუნებული რომ ამ ბიჭებისგან საოცარი ქართველები დადგებიან, ძალიან მაგარი ბავშვები გაიზრდებიან და ფინალშიც უდაოდ მოხვდებიან. დარწმუნებული ვარ რომ აყურებელი ამაში აქტიურებს, იმიტომ რომ საოცრად ემოციურია. არ შეიძლება ეს არავის ვინმეს არ შეეხოს. აქედან გამდინარე დიდ წარმატებებს უსურვებ მათ. ჩვენთვის საყვარელი ზალიკო სულაკაური ისეთ ბავშვებთან მუშაობს ძალიან კარგია. შემოსახნია, მე ერთ რამეს გეტყვით რა. საქართველოს არ უჩივის ნიჭიერ ადამიანებს, მაგრამ მე როგორც მხატვარი ვიტყვი ერთ რამეს, კაი ნახატირო დახატო, კარგ მუსიკას და კარგ მომღერალს უნდა ჩაეხუტა და მოუსმინო. და აი ამ კაპელას ჯგუფს და გელასო ვენაცვალე, აი ესეთი დიდი გუნდი რო ყავს. დაიხარეთ, მეც ვარ თქვენი მხარდაჭერა. მთელ საქართველოს მოუწოდებ და გრიგოლ ხიტიძეს თანატოლს ვკითხოთ აზრი. ძალიან მომწონს კაპელა, გულშემატკივრობ და რა ვიცი, ყველა წარმატებას უსურვ. ოღონდ მე და ზარკო ვეხუტებით გრიგოლსონ კარგი ნახატი გამოვიდეს. აუცილებლად. აუცილებლად. რესპუბლიკის თავარი შოუ გრძელდება და ჩვენ ყველანი ერთად სელებრიტებთან ერთად ველოდებით ნახევარფინალის, უმაგრესი ნახევარფინალის გაგრძელებას და კიდე ბევრი ცნობილი სელებრიტები შემოგვიერთდებიან და სულ ცოტა ხნით გემშვიდობებით. დიდი მადლობა ზალიკო. აი თითქოს ყველაფერი იგზია, ხო? ყველაფერი ადგილზია, მაგრამ მე მაინც აი ეს გულის და ნერვების წამალი წამოვიღე მაინც. ეს ნამდვილად გამოგვადგება. აზერი ბრაზერს. აა
ეს ჩვენ ვართ ჯგუფი აზერი ბრაზერს ამ ტიპის ძალოსნობით ბავშვობიდან ვართ დაკავებული მამა ჩვენი ცნობილი ძალოსანი იყო აზერბაიჯანში ეს საქმე მამამ გვასწავლა და თავად გავარჯიშე The Azeri brothers, these guys are superhumans. Beuri kveqnis talent show-shi gvaqs miqebuli monatsileoba. Welcome to America's Got Talent. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ნახევარფინალი. რეკვიზიტები ჩვენ თვითონ შევარჩიეთ იმისთვის, რომ მაყურებელს საინტერესო ნომერი ვაჩვენოთ. Здравствуйте. Გამარჯობა, ცარი ჩერიდან. Да. Есть у вас прошнее фит. Арматебе пишу. Да. Сюда. Счастливо. Это прошнее, ну да. Прошнее, да, прошнее. Ася. Вот это опасно, это очень опасно. Так, делать. Удобичи. Спасибо. Якши. Якши. Видите, у тебя зубы свои. Да, да. Точно. 100%. Это бегли. Не, серьезно говорю. Серьезно, серьезно. Это страшно видео. А, еще есть. С топором буду? Да, да. Дачива. ამ ნომრის შესრულება აქამდე არასოდეს გვიცდია. ძალიან ნერვიულობთ, მაგრამ დარწმუნებულები ვართ, რომ ყველაფერი გამოგვივა. აზერი ბრაზერს! სენაზე ის ჩარჩოვილი როქო და ეგარი
გასშვებ. ხარი თილა წაიღოს. შეიძლება გული გამის. რა ხდება? რა საათ უნდა მიიბას? ვა! რა სიმძიმე! არ შეხედო, შენ არ შეხედო, მაგა. არ შეხედო. ეს სად გაიკეთა ეს? თვალებზე. აი მოთვალე. Браво! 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 Ваიმე, მართლა ვერ ვილაპარაკებ ხე ხამე. ხოთ პირდაპირ ჟიურის სამი წევრი ფეხზე დგას. მაკა ვერ დგება ფეხზე. მაკა ვერ უყურებს, ვერც ჩვენ ვერ უყურებთ. არა, ეს რაღაცა მაგია. რუსკა ხოთ შეაფასეთ. მე ვაკეთე ფეხება. რა кай, ღმერთო ჩემო. არ ვიცი. ხო კარგად ხარ. მომიცი. არ ვიცი. რასწავთ ეგეც რას, რა ამას მომიცი. რა ვიცი, ხა არჩევანი დიდი მაქვს წამოღებული, ესე იგი მე ვიცოდი ისთვის. აი, რა ვიცი, აბა რომელი. ხო, თქვენი იყოს, სულ თქვენი იყოს. ერთადერთი ალბათ მადლობა შეიძლება გადაიხადო იმ ყველაფრისთვის, რომ შეიძლება გულისაშოლებები, ყველაფერი არის, მე არ ვიცი უბრალოდ ამ შეხება. და ყოველ ჯერზე გვაოგნებთ თქვენი ფიზიკური შესაძლებლობებით. ბრავო, არ ვიცი. ბრავო. გაოგნებული. ხო, არც მე არ მაქვს სიტყვები ნამდვილად არ მაქვს, იმიტომ რომ მე ესეთი რაღაცები არ მინახავს და ესეთი რაღაცების გაკეთება თუ შეიძლება, ეგეც არ ვიცოდი და საერთოდ ბოლოს რაც გააკეთეს თქვენ არ ვიცი, სიტყვები არ მყოფნის და ვერც ვლაპარაკობთ, ცოტა ცუდად ვარ და მადლობა რომ ცოცხლები ხართ და დიდი მადლობა ესეთი პროფესიონალიზმისთვის, მადლობა. აი სტეფანე Azeri brothers, kardeş, it's too much. It's too much. ერთადერთი ჩვენ რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, დავაჯილდოთ ძალიან მაგარი აპლოდისმენტებით, იმიტომ რომ ნამდვილად არ ვიცი, მანიაკალიზმია თუ რა არის, არ ვიცი. რაღაც მომენტში ჩვენზე ძალიან მაგარი მოქმედებს და არ ვიცი, გაძლებას გისურვებ და ყველაფერს აუკეთესო ცხოვრებაში და ბევრ ფულს. მადლობა მაკა, თქვენ ღილაკს დააჭირეთ, წითელ ღილაკს ხელი და ჩემთვის ძალიან ძიმეა, ძალიან სანერვიულოა. მე ასეთი ადრენალინი არ მჭირდება და ძალიან მიხარია, რომ ამ ორ სიმპათიურ ახალგაზრდა კაცს ხედავ, ცოცხალს, ჯამრთელს, მართალია ცოტა რაღაცები აქვს ეგ, მაგრამ ცოტა ქვია მაგას ცოცხლები დგანან სცენაზე და მთელი დარბაზი შოკშია. მე ვერ ვუყურე ერთი ორჯერ გავაპარე თვალი და მივხვდი რომ ამისი არ მაქვს ამის შესაძლებლობა, ხო არ არის მითუმეტეს ორსულ ადამიანს, მაგრამ მიხარია რომ სასაული ნუ არის ჩვენი შოუ არის განმეორებელი, რო არის ეს ესეთი შოუს ნაწილი, ვისაც შეუძლია რომ უყუროს. მე ვერ ვუყურე. მე ძალიან მიხარია რომ ქუთუთოები ადგილზეა. ყველაფერი რიგზეა. დიდი მადლობა ჟიურის. შეშინებულები არიან. შეშინებულები არიან. ჩვენ ძალიან შეშინებულები ვართ. დიდი მადლობა ჟიურის. მე მინდა მაყურებელს მიმართო, ასეთი სიგიჟე მხოლოდ და მხოლოდ ნიჭიერის სცენაზე ხდება და თუ გსურთ რომ ეს სიგიჟე იხილოთ ფინალში, აიღეთ ახლავე მობილური ტელეფონები მაგთის, ბილაინის, ჯეოსელის აბონენტებმა, დარეგეთ ან დაამესჯეთ ნომერზე 0933-361. დახურველი აპლოდისმენტებით გავაცილოთ აზერი ბრადერს. ნიჭიერის პარტნიორია ალტა ოკეი, საყოფა ცხოვრება და კომპიუტერული ტექნიკის მაღაზიათა ქსელი. სოფლიოს წამყვანი ბრენდების უახლესი ტექნიკა, დიდი ასორტიმენტი და მაღალკვალიფიციური მომსახურება. ძალიან მაგარი ნახევარფინალი გვაქვს, არა გიორგი? მოდი გავაგრძელოთ. აუცილებლად გავაგრძელოთ. და ახლა სცენაზე ნამდვილი არაბული ცეცხლი და ვნება აინთება. ქალი შარმი, ქალი სექსუალურობა, ქალი ქარიზმა და რაც თავარია არაბული ცეკვის ნამდვილი ოსტატი ირინა შევჩენკო. აჰა! კი გაქვს ირინა გიოსავ გადასული ხარ შემდეგ ტურში. მე
Ирина Шевченко вар, 25 წლის. Გამარჯობათ. Გამარჯობა. მე მასაჟე ვარ მოსული. ძალიან კარგი, შევწანდით მარჯვნივ არის მასაჟის კაბინეტი. კარგი, მადლობთ. მე დავიბადე თბილისში, აქ ცხოვრობდი, აქ გავიზარდე. და როცა 17 წლის ვიყავი, წავედი რუსეთში. ყველა ჩემი ბავშვობა აქ იყო. მახსენდება ჩვენი ბედნიერი ოჯახი, მეგობრები, მეზობლები. ვინ ვარ? მე ცხოვრობდი. გახსენე ირა. ირა ჯამ. არ მინდოდა საქართველოდან წასვლა. К сожалению, вот так. Она наша. Мы сидели здесь сколько времени играли. Да. Чеми гули акарис. На Нигере смотрите. Ладно. Поучаствовать в проекте Нигере. Это было для меня как подарок судьбы. Чтобы поделиться своим творчеством с моим народом. Ирина Шевченко. შეხელი ვანიკო, ხომ არ შექსივდა? მე მაგალითად ძალიან დამსხა. ისეთი ლამაზი იყავი, შოქში ვარ, გადავიდი. გორგიშლით ხელს, გიორგი. უკვე შემიშალე ვანიკო. გადავედი ჯიურისთან, თუ შეიძლება ბახუთ. ირინა, შენ შევჩენკო ხარ, ხო გვარად? იგი. ვაიმე შევჩენკო, ვაიმე დედიკო, ვაიმე შევჩენკო, ვაიმე დედიკო, ვაიმე დედიკო. არ ვიცი, საოცარ ფორმაში ხარ ირინა. ფანტასტიურად აკეთებ ყველაფერს, რასაც აკეთებ და ძალიან დიდი სიამოვნებით გნახავდი ფინალში.
დიდი მადლობა მაკამ. ირინა, ძალიან კარგი მოცეკვავე ხარ. ნამდვილი პროფესიონალი მოცეკვავე ხარ. შენ მიმართულებას, რაც აგირჩევია, ბოლომდე სუპერი ხარ, მაგარი გოგო ხარ. ძალიან ლამაზე ხარ. სცენაზე ანათებ. მადლობა დღევანდელი ნომრისთვის. მართლა ძალიან ლამაზი იყო, ძალიან ეფექტური, ყოჩა. დიდი მადლობა და სტეფანე. ჩვენ უყურებთ ყველაზე ხარისხიან შოუს ნიჭი. და ნიჭიერი არ იქნებოდა ესეთი ხარისხიანი, თუ არა ესეთი ხარისხიანი შემსრულებლები. ნამდვილად ძალიან ხარისხიანად აკეთებ შენ საქმეს. ხარისხიანი კანი გაქვს და ყველაფერი გაქვს სუპერ. უპერ როგორც პირველი ლედი იყო და ამიტომ მეც გულშემატკივრობ და მინდა რომ დაგირეკონ და დაგიმესიჯონ რა შეიძლება ბევრი. დიდი მადლობა რუსკა. პირველ რიგში მინდა თქვა და ალბათ მაყურებელის დამეთანხმება რომ დღეს არის კიდევ ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ლაივი, არა მეგობრებო? ასეა ნამდვილად რა შეიძლება ულამაზეს და უმშვენიერეს ირინას, არ ვიცი, ძალიან დიდი მადლობა შენ იმისათვის, რომ ესეთი ძალიან საინტერესო, ძალიან ლამაზი ნომერი გვაჩვენე. თან დღეს უკვე სხვა ელემენტებიც იყო, ლათინოამერიკული მოძრაობებიც ჰქონდა, ხო, ცოტა. Ну, დავეთანხმები მაკას, რომ ძალიან კარგი მოცეკვავე ხარ, დიდი მადლობა შენ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ დარეკავენ, დაამესიჯებენ და შენ იქნები ფინალში. ბრავო. დიდი მადლობა რუსკა, დიდი მადლობა ჟიურის მაყურებელს მოგიწოდებ. Თუ მოგწონთ ირინა და გსურთ ასეთი ცეცხლოვანი მაიხლოთ ფინალში, მაშინ ეხლავე მოიმარჯოთ მობილური ტელეფონები. მაქთის ბილაინის ჯეოსელის აბონენტებმა დარეგეთ ან დაუმესიჯეთ ნომერზე 093-300-362. ხურვალი აპლოდისმენტებით გავაცილოთ არაბული ცეკვების ქალღმერთი ირინა შევჩენკო. ბრავო. ნიჭიერის პარტნიორია ესთეტიკური კლინიკა ლეპიდუსი, უახლესი ტექნოლოგიით და მაღალკვალიფიციური კადრებით. ლეპიდუსი, განსხვავებული ხარისხი ესთეტიკურ მედიცინაში. თქვენ კი გეტყვით, რომ სანამ ჩვენ რეკლამაზე ვიქნებით, აუცილებლად შემოდით მენიუჯის ინტერნეტ ოთახში, სადაც დაგხვდებათ ეკუნა ყანჩაველი და გაიგეთ უფრო მეტი ჩვენს ნიჭიერებზე. ნიჭიერი კი ძალიან მალე რეკლამის შემდეგ დაბრუნდება. ნიჭიერი ისევ პირდაპირ ეთერშია და მეორე ნახევარფინალი გრძელდება. შეგასვენებთ დღეს ორი ფინალისტი გამოვლინდება, ეს თქვენ მაყურებელი აირჩევთ თქვენი ზარებით, ხოლო მეორეს ნიჭიერის ჟიური დაასახელებს. ნიჭიერის წარმდგენია არგო პრემიუმ ხარისხის ეროვნული ლუდი. ნიჭიერის გამარჯვებულს ბინას გადასცემს ალიანს ჯგუფი, ალიანს ჰაილაინი, მულტიფუნქციური კომპლექსი ქალაქის ცენტრში. ერთ სივრცეში წარმოდგენილი სასტუმრო ვინდამ გარდენი, აპარტამენტები და საცხოვრებელი ბინები, ალიანს ჰაილაინი, არქიტექტურა და ცხოვრების ახალი სტილი. ნიჭიერის გამარჯვებულს პრემიუმ კლასის ავეჯს გადასცემს ავეჯის სახლი ლაქშერი, იტალიური ბრენდი ვანესას ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში. ლაქშერი წარმოგიდგენთ საოჯახო და საოფისე ავეჯის დიდ ასორტიმენტს. ლაქშერი, გონივრული გადაწყვეტილება თქვენი კომფორტისთვის. და ახლა დრო არის ჩვენს ულამაზეს შორენას შევეხმიანოთ თოუს ოთახში. შორენა? შორენა? მოგესალმებით, თბილისის ღია უნივერსიტეტის ოთახიდან ხმაურია ჩვენთან და მეგონი ერთმანეთში აღარ მესმის. აქ უკვე შეიკრიბნე შემდეგი სამი კონკურსანტის გულშემატკივრები. Да, эсени არიან. ლუკა კალო, იტალიელი კონკურსანტი, რომელიც მაღალკურსიან ფესტივალებზე ისე ცეკვავს, რომ მე ფინალში ჩვენ არ ვაკურთხულ. თან შეიძლება მაღალკურსიებია. ლილია და მაია სიმღერა ჟესტების სცენაზე და ულამაზესი სოფო ფარულავა წარმოვარჯიშა. ამასთან ძალიან ჭკვიანი და საქმიანი, როგორც მახსოვს სტეფანემ სწორედ მას უთხრა. შეხარ ჩვენი გზა ევროპისკენო. მეც და გულშემატკივრებიც ვცდილობთ, რომ გავამხნევოთ ისინი და ვუთხრათ, რომ ძალიან მაგრები არიან. ჩვენთან არის სოფოს დედა. გამარჯობა. გამარჯობათ. ძალიან ღელავ, ამავდროულად ძალიან ამაყი ვარ, რომ ჩემი შვილი ამხელა სცენაზე, ამხელა აუდიტორიის წინაშე გამოდის. დარწმუნებული ვარ, რომ სოფოს ნომერი ძალიან ჰაეროვანი და ლამაზი იქნება. ჩვენც დარწმუნებულები ვართ. დაგემშვიდობებით და დაგიბრუნებით სხვა გულშემატკივრებთან ერთად.
მადლობა შორენას, ჩვენ კი ვაგრძელებთ და შემდეგი ნახევარ ფინალისტი იტალიიდან ლუკა კალო. Then got us only for Champions League tour, Matlova. I'm Luca Calo and I'm from Italy. I went to the second-hand market in Tbilisi and I was searching for a new pair of high-heel shoes. You keep saying nachher nicht ihr schon zerbaut die Fußlian der Moment ist was das schon. Really? Amas mit Chais mit Ultra Gadget. Yeah, I really like this one. Oh, your best. It's too small. Yeah, sorry. Aber ist nachher schon. Oh. And that's just what they'll do. Ყვაგანაც ნახეთ, შეიძლება შეიძლება იყოს შეიძლება. ასეთი? აი. Oh. I think like we have something similar in Italy. I think they're from Italy, right? I don't know. შეიძლება იტალიიდანაც არის, ევროპიდან არის საერთოდ. It looks similar. Idolo. Chocolate. Არა, ფიცაც არ დავაკლებ. ეს მეტიყის, მაგრამ დაგიკელით უკვე. I bought one pair of shoes and I don't know if they're good to dance, but probably gonna keep it to going out. შიდობაში მოიხმარეთ და ბევრი იცეკვეთ. Oh, Madlova. For the semi-final, I will be singing and dancing, and it's gonna be really good fun, I think. One of these days, these boots are gonna walk all over you. Luca Calo! Stronger, wanna see more. Every freaking bitch can see the score. Watch out, I don't read in my life now. I realize who I am, what I stand for. Make sure, move it up, flip over, then push it up. Yo, watch out, how I dance now. Now I can touch the freedom and forget all the sorrow. Just drop down, guys, I drop it down. ასეთ რა. შეგაფასოთ, მე დავიწყებ, შეიძლება? შეიძლება მე ვთქვა. ლუკა. Mamma mia! ძალიან ძალიან მაგარი ნომერი ყო, არ ვიცი, აი დღეს სულ მინდა ვიყვირო, რომ დღევანდელი ლაივი კიდე უფრო მაგარია ვიდრე წინა ლაივი და არ ვიცი, შოკში ვარ, ძალიან მომწონს და ძალიან სილამაზე ხდებოდა სცენაზე. ლუკა. საოცარი ბიჭი ხარ, საოცრად გახარ ამ ქუსლებზე. მე ცოტა მშურს კიდეც ისე ცეკვავ ამ ქუსლებზე. მე ვერც დავდივარ წესიერად და ეს ბიჭით აგერ დგას და single ladies-ზე ძალიან მაგრად ცეკვავს. ძალიან დიდი მადლობა შენ იმისათვის, რომ მოხვედი ნიჭიერში, იმიტომ რომ რა ვიცი, ნიჭიერი საუკეთესო შოუ არის და შენს ასე ვთქვა,
ძალიან საინტერესო და კარგად ჯდები აი ამ ყველაფერში. მადლობა შენ. დიდი მადლობა და პირველ ლედის ვთხოვთ. ლუკა, ძალიან მომწონხარ. ძალიან მომწონხარ შენი თავიდან ვიზუალით, როგორ დგახარ ქუსლზე, როგორ ცეკვავ. ძალიან საინტერესო შოუმენი ხარ. კარგად გამოგდის და ჩემთვის რაღაც ძალიან დიდ ეფექტს ახდენ, არ ვიცი. ყოჩა. დიდი მადლობა სტეფანე. ვეც არ ვარ გამონაკლისი, უბრალოდ რაღაც მაყურებლის როლში ვარ ეხლა რაღაცნაირად, იმიტომ რომ მართლა იმდენად ყველა ნომერი აღფრთოვანებული ვარ ამ ყველა ნომრით, რომ არც ლუკაა გამონაკლისი, ზეიმი მიმდინარეობს როგორც წესია და მეც რა ვიცი, კმაყოფილი ვარ მხოლოდ და მხოლოდ. აპლოდისმენტები, დიდი მადლობა. და მოდი ერთხელაც გავაკეთოთ ა ვანო თხოვეს. აი როგორ არის ეკვა, ეკვა, ეკვა. ბა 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 რაღაც არ გამომწვა. ბაბუ, გითხარი შეგვაფასე შენ. არის ვაჭარულს ეყავდა. გიოცა, შენიერი გამოსვლა იყო, ზოგადად ძალიან მხიარული ადამიანი ხარ. შენც ერთობი ჩვენც გვართობ, დარბასაც ართობ, ზოგადად ძალიან მაგარ შოუს აკეთებ და ეხლა უკვე ჯერი მაყურებელზე ვნახოთ ეს შოუ საკმარისია თუ არა იმისთვის, რომ ფინალისტ აგზური მოიპოვო. წარმატებებს გისურვებ. დიდი მადლობა ჟიურის მაყურებელს კი მოგიწოდებ. თუ გსურთ და გულშემატკივრობთ ლუკა კალოს და გსურთ იგილოთ ის ფინალში, აეხლავე უნდა იყოთ მობილური ტელეფონები მაგთის ბილაინის ჯეოსელის აბონენტებმა. დარეგოთ ან დაამესიჯოთ ნომერზე 093333. ბახუ და ჩვენთან არის. აი ბახუ. შამპანიურიც ხომ არ გინდა? სელფი ბახუდასთან და ხურვალი აპლოდისმენტებით გავაცილოთ ლუკა კალო. პროექტის პარტნიორია სოლოლაკში მდებარე სასტუმრო იოტა ჰოტელ თბილისი. ქართული კონცეფციით, უზარმაზარი ვერტიკალური ბაღით და ეფექტური დიზაინით. ნიჭერის რადიო პარტნიორია რადიო იმედი. ვუსმენთ ერთმანეთს იმედის ტალღაზე, საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ. და შემდეგი კონკურსანტები, მე მინდა ესე აპლოდისმენტები. აპლოდისმენტები ლილია და მაია. და თავში გადავარდი. აი ზუსტად ვიცი ირაკლის მოეწონებოდა. როგორ არის ჟესტების ენაზე კი? კი. არაც 4. ვაშა! აი როგორ ხარ? კარგად. ეს არის ამაზე გადასატანი. შეგვიძლია? აი. მზად არი. შეგვიჭამ რაინინო, თხაი და ტორამ შეგვიჭამ,
სადღაც ერთი დღე იმყავდა ის ის თუ რამ შეგვიჭამა რაინინა ტორა ძაღლმა შეგვიჭამა ძაღლი მგელმა შეგვიჭამა რაინინა კელი და ბეფუმა შეგვიჭამა ვეფამ გველი მგელმა ძაღლი ძაღლმა ტურა ტურამ თხაი თხამე ნახი შეგვიჭამა ვეფხვი თოფმა შეგვიჭამა თოფმა ვეფხვი ვეფხვამ გველი მგელმა ძაღლი ძაღლმა ტურა ტურამ თხაი თხამე ნახი შეგვიჭამა თოფი და ჟანგმა შეგვიჭამა ჟანგმა თოფი თოფა ვეფხვი ვეფხვამ გველი მგელმა ძაღლი ძაღლმა ტურა ტურამ თხაი თხამე ნახი შეგვიჭამა ჟანგი ქონმა შეგვიჭამა ქონმა ჟანგი ჟანგმა თოფი თოფა ვეფხვი ვეფხვამ გველი მგელმა ძაღლი ძაღლმა ტურა ტურამ თხაი თხამე ნახი შეგვიჭამა ქონი თაგმა შეგვიჭამა თაგმა ქონი ქონმა ჟანგი ჟანგმა თოფი თოფა ვეფხვი ვეფხვამ გველი მგელმა ძაღლი ძაღლმა ტურა ტურამ თხაი თხამე ნახი შეგვიჭამა თაგვი და კატამ შეგვიჭამა კატამ თაგვი თაგმა ქონი ქონმა ჟანგი ჟანგმა თოფი თოფა ვეფხვი ვეფხვამ გველი მგელმა ძაღლი ძაღლმა ტურა ტურამ თხაი თხამე ნახი შეგვიჭამა კატა და ჯვადომ შეგვიჭამა ჯვადომ კატა კატამ თაგვი თაგმა ქონი ქონმა ჟანგი ჟანგმა თოფი თოფა ვეფხვი ვეფხვამ გველი მგელმა ძაღლი ძაღლმა ტურა ტურამ თხაი თხამე ნახი შეგვიჭამა ჯვადო და კაცმა გაგვიტანა კაცმა ჯვადო ჯვადომ კატა კატამ თაგვი თაგმა ქონი ქონმა ჟანგი ჟანგმა თოფი თოფა ვეფხვი ვეფხვამ გველი მგელმა ძაღლი ძაღლმა ტურა ტურამ თხაი თხამე ნახი შეგვიჭამა კაცი და მიწამ შეგვიჭამა მიწამ კაცი კაცმა ჯოდო ჯოდომ კატა კატამ თაგვი თაგმა ქონი ქონმა ჟანგი ჟანგმა თოფი თოფა ვეფხვი ვეფხვამ გველი მგელმა ძაღლი ძაღლმა ტურა ტურამ თხაი თხამე ნახი შეგვიჭამა მიწა და მოლა მოგვიპარა მოლა მიწა მიწამ კაცი კაცმა ჯოდო ჯოდომ კატა კატამ თაგვი თაგმა ქონი ქონმა ჟანგი ჟანგმა თოფი თოფა ვეფხვი ვეფხვამ გველი მგელმა ძაღლი ძაღლმა ტურა ტურამ თხაი თხამე ნახი შეგვიჭამა ცროხა ხრომა შეგვიჭამა ხრომა ძროხა ძროხა მოლა მოლა მიწა მიწამ კაცი კაცმა ჯოდო ჯოდომ კატა კატამ თაგვი თაგმა ქონი ქონმა ჟანგი ჟანგმა თოფი თოფა ვეფხვი ვეფხვამ გველი მგელმა ძაღლი ძაღლმა ტურა ტურამ თხაი თხამე ნახი შეგვიჭამა Браво, браво, браво. Аплодисменты Матриос Варази, аплодисментებით გავაცილეთ ისინი. დიდი მადლობა. აბუსმენტ ჟიურის. რუსკა დი რუსკა გატყობდი შენ ცდილობდი გაგემეორებინე ჟესტების ენა. კი. აბა. ხამ ვენახი შეგვიჭამა. სტორია. ასე მაოცებს ცხოვრება. სტორია მართალიაო. ბრავო. ხო, მე სიტყვები არ მყოფნის. ძალიან ძალიან ლამაზი საყურებელი იყო ეს ჟესტების ენაზე რაც ხდებოდა. ძალიან ლამაზი, ძალიან ორიგინალური იყო, რომ სწორედ ეს ხამ ვენახი შეგვიჭამა აიღეთ. ძალიან ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამისთვის და კიდევ ერთხელ ჩემი ესეთი გულითადი აპლოდისმენტები თქვენ. დიდი მადლობა, მაკა. საკმაოდ რთულია რა და მეთანხმებით რომ ესეთი სწრაფად მიმავალი ტექსტით ჟესტების ენაზე და ზუსტად დაასვა და თანაც აი სურო არ მესმოდეს ის მუსიკა იმდენად კარგად ჩანს ჟესტებით ის რასაც მღერით აი შეიძლება გათიშო ტექსტი და მე მივხვდებოდი რას ამბობდით. ცქერით, ცქერით. ცქერით, ცქერით, აი ამ ჟესტების ენით, ამ ხელებით და ემოციით. ძალიან ემოციურები ხართ. ძალიან კარგი შესახედია ეს ყველაფერი. და ვფიქრობ, რომ მე მესმის თქვენი. ცოტა მაინც მინდა რომ ვისწავლო რაღაცა, იმიტომ რომ მე მგონია რომ ხელებით მაინც რაღაც ასოები არის, ეგ ემოციის გარდა. შეგვიჭამა? აი ხო, ნუ აქედან წამოვიღეთ და მუცელში ჩავიდეთ. ძალიან კარგი იყო. და რას თავარია, ისეთი ლამაზები ხართ ეცე. მე ეს ვიდეო თქვენ შვილთან ურთიერთობა, ამ ბავშვებთან ურთიერთობაზე ვარ ხოლმე ძალიან სენსიტიური.
ძალიან გძნობიარე. მომწონს, მომწონს ის, რომ ხართ ესეთი რაღაც ლაღები. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ერთნაირად ვერ ვაგებინებთ, სხვადასხვანაირად ვაგებინებთ ერთმანეთს, მაგრამ უფრო კარგად მესმის თქვენი, ვიდრე შეიძლება ვინც აი ესე ხმოვნად ჩემ ენაზე მელაპარაკება, ასე ვთქვათ. ესეც გასარკვევია, ვინ მელაპარაკება ჩემ ენაზე. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, ძალიან მომეწონა თქვენი ნომერი. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ ჩემი აპლოდისმენტები. არ ვიცი, თუ ჩვენ ყველა ერთად ვთანხმდებით, რომ თავარი ერთმანეთისთვის სითბოს, სიყვარულის და ზოგადად პოზიტივის გაზიარება, მაშინ რა მნიშვნელობა აქვს, ვინ რა ფორმით აკეთებს ამას? პირიქით, მე მგონია, რომ ხანდახან სიტყვები არის ხოლმე აბსოლუტურად ზედმეტი და თქვენ ეს უკვე მეორედ ამ სცენაზე დაგვიმტკიცეთ. გილოცავ, ძალიან მაგარი გამოსვლა იყო. არაფერს აღარ ამბობე. დიდი მადლობა ჟიურის, მე კი მაყურებელს მივმართავ, თუ გსურთ ეს ორი არაჩვეულებრივი გოგონა იხილოთ ფინალში. ეხლა მე უნდა აიღოთ მობილური ტელეფონები მაგთის, ბილაინის, ჯეოსელის აბონენტებმა. დარეგოთ ან დაამესიჯოთ ნომერზე 093-300-364. და მხურვალე აპლოდისმენტებით გავაცილოთ ლილიანა მაია. ნიჯერის პარტნიორია ვიონი, ქართულ ენოვანი აპლიკაცია. შეგიძლიათ დარეკოთ, უყუროთ, ეკონტაქტოთ, გაუზიაროთ და აღმოაჩინოთ. და ეს ყველაფერი მეგაბაიტების დახარჯვის გარეშე. ნიჯერის პარტნიორია ესთეტიკური კლინიკა ლეპიდუსი. უახლესი ტექნოლოგიით და მაღალკვალიფიციური კადრებით. ლეპიდუსი განსხვავებული ხარისხი ესთეტიკურ მედიცინაში. სანამ ნიჯერის მშვენიერი ნახევარფინალისტი სოფო ფარულავა გამოვა, შევიჭიდოთ რა ხდება ზალიკოსთან ლეპიდუსის სელებრიტების ოთახში. ზალიკო, მოგესალმებით ლეპიდუსის ოთახიდან, ჩემთან ჩეული მხარდამლობა და ესეთი ლამაზი და საქართველოს ცნობილი სელებრიტები, თქვენთვის საყვარელი სახეები, რომელთანაც პირდაპირ გადავაკითხეთ, თუ ვის გულშემატკივრობენ ისინი დღევანდელ საღამოს. ნატა მახვილაძეს მინდა ვკითხო თქვენთვის საყვარელს. მინდა გითხრათ, რომ ჩემი რჩეული არის 82 ადამიანი, ეს არის კაპელა. მინდა გითხრათ, რომ არის საუკეთესო სტარტი მათთვის და თუ ვიხილავ მათ ფინალში, აუცილებლად გამიხარდება და ვთხოვ ყველას, რომ დაუმესიჯოთ ამ 82 უნიჭიერეს ადამიანს. გარდა ამისა კიდევ მყავს ერთი რჩეული, ეს არის ირინა აღმოსავლური, ცეკვების ხელოვანი. გარდა იმისა, რომ ტექტიკურად საკმაოდ რთული შესასრულებელია ეს ცეკვა, მოითხოს ასევე ემოციას და ძალიან ლამაზად წარმოაჩინა საკუთარი ემოციები და მინდა, რომ ეს ქალბატონიც იყოს ფინალში. რამდენად ჩემთვის ცნობილია ეს ბელი დანსი, შემოიტანეს ევროპაში ინდოელმა ბოშებმა და ის ელემენტები და თანამედროვე ელემენტები შეცვლა საოცრად არაჩვეულებრივი. საქართველოს მთავარ ექიმს, ექიმების ექიმი კოტე ბატიტაშვილი, ვისგან გავიგოთ რა ციკლებს დღევანდელ ნახევარფინალზე და მუსიკა ჩემთვის წამყვანია, საერთოდ ცხოვრების ნაწილია, ამიტომ დავეთანხმები ჩემს წინ მოსაუბრეს და სიამონებით მე შევერთები კაპელას, რომელიც მართლა ძალიან დიდი ენერგიით წასდგა საზოგადოების წინაშე და ვფიქრობ, რომ ისინი კიდევ ბევრ კარგს და ძალიან მაგარ შოუს დადგა. და ფიქრობ, ბაჭო ქაჯაია ანუ ლაჭა, რომელსაც მთელი საქართველო იცნობს ასახელით. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. Ну მე მოუთმენლად ველოდები რაჭველებს. ხო, ერთი რომ ნახევრად რაჭველები მყავს შვილები, მეორე სიძევარ რაჭველების. მე სამემ ძალიან მიყვარს ეს ხალხი და ობიექტურად მე მგონი იმსახურებენ, რომ დიდი მადლობა ბაჭოს. Oh, my five sisters from my childhood, Ekaterina Pangani, and everybody knows her. Imeti TV is a five-star TV star. I think it's Eko, Trenandel Show, and I'm going to talk to you. I'm going to talk to you later. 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 ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ანსამბლის სიმღერა, ეს არის Bohemian Rhapsody და მინდა რომ ისინი აუცილებლად იყვნენ ფინალში. თუმცა მე და ზალიკოს გვაქვს ერთი საყვარელი სიტყვა, ეს არის ტრეშ მეტალი და არ შემიძლია არ აღნიშნო ლუკა კალო, რომელმაც ნამდვილი ტრეშ მეტალი მოაწყო, აი ესეთი რაღაცნაირი ცეკვით. ქალებს ყოველთვის გვეკითხებიან, როგორ დადიხართ ასეთ მაღალ ქუსლებზეო და კაცმა შეძლო რომ არაჩვეულებრივად ეცეკვა. მე სიამოვნებით ვიცეკვებდი ქუსლებზე. ლუკა კალო, sorry.
Ana, this is true. Kodeti Sharashia, Sakartvelos Tamari Zhurnalisti da Titon Aris Showebis gabartvebuli da ras mikrobs khvelande showze da mistul chemarkebro. Pirvel rikshi sagamomshidobisa gadatsemis daqebis dgidan zalyan beuri, ese igi favoriti mqaws, magra vinaidan dges vins gamovidnen da shemsrulebleb romlebis senaze maqurebis inashe tsardgan unda shevapaso, es aris ratkmaunda bichunata kapela, tashi mat ratkmaunda da beuri SMS-i da beuri zari, autsilebat unda aghnishno gogonebi romlebis jestebis enit mgherodnen tsegan, autsilebat daureke daumesishet da gansakut დიდი მადლობა ჟიურის რომელმაც დღეს გაუძლო ისეთ შოუს როგორიც იყო აზერბაიჯანიდან ჩაბოსული ორი ძმა აჰა ჟიური. დიმესალმო კოდეთი და გლევა კვატაშიტე. მივესალმები ტელეიმედის მაყურებელს პირველ რიგში. ძალიან რთული არის რომ გამოყო რომელიმე ნომერი. მე მგონია რომ ყველა ერთნაირად საუკეთესოები არიან, მაგრამ ნუ მაინც გამოგიტყდებით და გეტყვით რომ მე პირადად პირველივე დღიდან გულშემატკივრო ბიჭუნათე კაპელას მე მინდა რომ აქედან უთხრა მადლობა მათ ხელმძღვანელს, იმიტომ რომ ეს ადამიანი არის ძალიან მაგარი და ძალიან მაგარი გუნდი ყავს, ასე რომ მე მინდა რომ ყველამ დაუმესიჯოთ, დაურეკოთ და ჩვენ ეს გუნდი ვნახოთ საბოლოოდ ფინალში. აბა უნიცეუნიანი, თქვენთვის ყველა ყველა სულოცავ ჟიურის ყველა მონაწილეს თა მოკლედ მინდა რომ წარმატება უსურო ყველას, მაგრამ აღმოჩნდა რომ ჩვენ გუნდში აქ ვინც ვართ ამოთახ აღმოჩნდა რომ ამ ბიჭუნათა კაპელას გულშემატკივრები ვართ, ასე რომ დაუმესიჯეთ ამ ადამიანებს, მიეცით თქვენი ხმა და მე მგონი წარმატება უნდა უსურვოთ. მოგესალმებით ყველას და ერთი ორი სიტყვით მინდა გითხრათ ჩვენ საყვარელ ლეპიდუსზე, რომ აქ მოგემსახურება დუბაიდან სპეციალურად მოწვეული კოსმეტოლოგი, რომელიც მსოფლიოში ძალიან ბევრი ცნობილი სელებრიტის გარეგნობაზე ზრუნავს. სილამაზე და დახვეწილობა მარტო სელებრიტებს არ ჭირდება. ლეპიდუსი ყველა პირობაა შექმნილი იმისათვის, რომ გახდეთ უფრო მომხიბვლელები. მე კი მოგესალმებით საქართველოს მთავარი შოუს სელებრიტი ოთახიდან, მივესალმები ფილარმონიაში ვცდომ მაყურებელს ყველას და ყველა ტევე ტელევიზიის ჩვენი ოთახის გამარჯვებული ჯერჯერობით ეს არის და ყველა ერთად გულშემატკივროთ რესპუბლიკის მთავარ ნახევარფინალს. დიდი მადლობა ზალიკოს ასეთი ენერგიული ჩართვისთვის, მის სტუმრებსაც დიდი მადლობა და მე ძალიან მიხარია რომ ჩვენ ყავს ასეთი ლამაზი, საქმიანი და ნიჭიერი ნახევარფინალისტები. მაშასე სოფო პარულავა. ფაქტიურად თქვენ ხართ ჩვენი გზა ევროპისკენ. სახლში ვცხოვრობთ მე, დედაჩემი, ჩემი ძმა. მამაჩემი გარდაიცვალა 10 წლის წინ. პროფესიით დიპლომატი იყო. ძალიან დაკავებული იყო, სულ საზღვარგარეთ იყო მივლინებებში, მაგრამ როგორც კი დრო ექნებოდა, მთლიანად მე მიცმობდა. ბოვას განსაკუთრებით უყვარდა სოფო. დიპლომატი აირჩია. მინდოდა რამე ისეთი გამეკეთებინა, რაც მამასთან იყო დაკავშირებული. მაგიტო გადავწყვიტე მეც, რომ მის კვალს გავყოლოთ. სოფო ფარულავა.
Браво! Браво! Раси ламазе იყო. Როგორ დანარნარებდი? Ჰაი, არჩი, მოდი, ეს მშვენება დაუბრუნოთ დედამიწას გიორგი და აუცილებლად მოусმინოთ ჟიურის. Манამდე გისმენთ? ბახუთ. Софо, როგორი ლამაზი, ნაზი და როგორი არაჩვეულებრივი ცხარ, ზუსტად ეგეთივე შთამბეჭდავი შოუ გვაჩვენე. აპლოდისმენტები, ბრავო. და მე უკვე ხედავ როგორ გვილამაზებ ფინალურ საღამოს და იმედი ამის შესაძლებლობას შენი გულშემატკივარი მოგცემს. აუცილებლად დაურეკე და დაუმესიჯეთ სოფოს. აუცილებლად. ლედი? ვერ გიტავებ თავს რა და არ გითხრა. ვიცი როგორ დაფრინავდი? დამავიწყდა რომ გამობმული ხარ. მართლა გეუბნები. შენი სინაზე, სიმსუბუქე და ესეთი არტისტულობა აღწევს იმ კონდიციას, რომ გავიწყდება, რომ შეიძლება არ დაფრინავდეს ეს გოგო რეალურად, ნუ ვერ ადამიანი ხა ეს უცებ ვერ შეძლებს, ხო? მართლა ძალიან შთამბეჭდავად აკეთებ, რასაც აკეთებ. ხარ ქალური, ძალიან ნაზი და ძალიან ესეთი სათუთი ხარ, იცი? კარგად გვაგრძნობინე, ძალიან ლამაზი იყო შენი ნომერი. ასევე თუ შეგვიყვან მართლა ევროპაში, აი ასეთი ფრენა-ფრენი. ხო და მე მგონია გამოგივა. ქვემოლანი თეთრში რომ იფრინავ ევროპისკენ, ხო? აი სადღაც იმაშია ჰეირში, მე მგონი ის რადალებს რაც ელესდეს და რომ იფრინავენ. ცოტა გამოყვებით ესე. ზაბო, ძალიან კარგი გოგო ხარ. მართლა ძალიან კარგი ნომერი გვაჩვენე. ეს კიდევ უკეთესი იყო, რაზეც დიდემედებს ამყარებდი. დიდი მადლობა, რომ ასეთი ლამაზი ნომერი შეასრულე ნიჭიერის სცენაზე. Браво, დიდი მადლობა. და სტეფანე, ჩვენი გზა ევროპისკენ შეგვიფასებს. რაღაცნაირად. ევროპისკენ ამართლებს, ესე იგი მთავარი არის ყოველთვის, ესეც მოლოდინს ამართლებს ადამიანი და შენ ნამდვილად გაამართლე მოლოდინი. ამბობენ სილამაზე ნიჭიაო ამ ადამიანში, ამ ნიჭის გარდა კიდევ უამრავი სხვა ნიჭიც არის გაერთიანებული. გარდა იმისა, რომ ხარ ძალიან პლასტიური, ეს ყველაფერი არ ვიცი მე როგორც რეზინი ისე აკეთებდი ამ ყველაფერს. უშიშარიც ხარ, ექსტრიმის მომენტებიც გა, ყველაფერი ერთად გაგდა. მე მინდა გიგულშემატკივრო ამ თელ დარბასთან ერთად, იმიტომ რომ ნამდვილად ჭირდები. ნამდვილად ძალიან კარგი იყო და დიდი მადლობა ამისთვის. დიდი მადლობა რუსკამ. არ ვიცი სოფონ, აი თეთრი ნარნარა, ესეთი ანგელოზი თან დაფრინავდი და თან ჰაერზე დადიოდი. არ ვიცი როგორ მოახერხე, ხათ ფიზიკის კანონები დაარღვია ჰაერში. მე ძალიან მომინდა ეს ყველაფერი, ოდეს მე თუ გამომივა და გავიმეორებ, მე ძალიან რაღაც ცოტათი აი რაღაც შურს მე ჩვენი კონკურსანტების ისეთ საოცრებებს აკეთებენ, ისეთი მაგრები არიან, რომ მეც მინდა რაღაც ცოტაოდენი რაღაცები შემეძლოს. ძალიან დიდი მადლობა ამისათვის ნიჭიერს, ძალიან დიდი მადლობა იმის შენ ამ ყველაფრისთვის და არ ვიცი დაურეკეთ, დაუმესიჯეთ სოფოს ნომერზე 093 300 365. მადლობა ჟიურის, ზუსტად ამ ნომერზე 093 300 365-ზე უნდა დარეგოთ, თუ გსურთ რომ ეს არაჩვეულებრივი გოგონა, ეს ჰაეროვანი ულამაზესი გოგონა იხილოთ ფინალში. ახლავე აიღეთ მობილური ტელეფონები მაგთის, ბილაინის, ჯელსელის აბონენტებმა, დარეგეთ ან დაამესიჯეთ. ნომერზე კიდევ ერთხელ გავიმეორებ 093 300 365. და ასეთი ჰაეროვანი აპლოდისმენტებით გავაცილოთ სოფო ფარულა. პროექტის პარტნიორია თბილისის ღია უნივერსიტეტი. ახალი მაღალი სტანდარტების უნივერსიტეტი თბილისის ცენტრში. თანამედროვე სასწავლო პროგრამებით და მაღალკვალიფიციური აკადემიური პერსონალით. თოუ სტუდენტზე მორგებული გარემო. პროექტის პარტნიორია MENU-G. საგუების სწრაფი მიტანი სერვისი თბილისში, რუსთავში, ბათუმსა და ქუთაისში. სანამ ჩვენ რეკლამაზე ვიქნებით, მოწყენის საშუალებას არ მოგცემ. შეგიძლიათ შემოხვიდეთ ჩვენს Facebook-ის გვერდზე, სადაც ლაივში იქნება MENU-G-ის ინტერნეტ ოთახი ეკუნა ყანჩაველთან ერთად. ნიჭიერი კი ძალიან მალე რეკლამის შემდეგ დაბრუნდება. ნიჭიერი ისარ პირდაპირ ეთერშია და მეორე ნახევარფინალი გრძელდება. შეგახსენებთ, დღეს ორი ფინალისტი გამოვინდება, ერთ თქვენ მაყურებელი არჩევთ თქვენი ზარებით, ხოლო მეორეს ნიჭიერის ჟიური დაასახელებს. ნიჭიერის წარდგენია Argo პრემიუმ ხარისხის ეროვნული ლუდი. ნიჭიერის გამარჯვებულს
ბინას გადასცემს ალიანს ჯგუფი, ალიანს ჰაილაინი, მულტიფუნქციური კომპლექსი ქალაქის ცენტრში. ერთ სივრცეში წარმოდგენილი სასტუმრო ვინდამ გარდენი, აპარტამენტები და საცხოვრებელი ბინები, ალიანს ჰაილაინი, არქიტექტურა და ცხოვრების ახალი სტილი. Санам შემდეგ ნახევარფინალის გამოვაცხადებდეთ. მოდით შევიჭიტოთ თბილისის ღია უნივერსიტეტის ოთახში შორენა ბეგაშვილთან. შორენა! შორენა! არაჩვეულებრივ ადგილ თბილისის ღია უნივერსიტეტის ოთახში. როგორც ხედავთ, ხოლმე და აქტიურობენ გუნდში პატრიოტები. კიდე ორი ნახევარფინალისტის გამოსვლა გველის წინ. გუფი რაეო, რაჭი და იეზიდების ცენტრის გუფი ეზიხან. მე აქვე გეტყვით. თო, ეს არის უცხოეთში სწავლის გაგრძელების რეალური შესაძლებლობა და აქტიური სტუდენტური ცხოვრება. მე მოუწყალოდ ველოდები ორი ნახევარფინალისტის გამოსვლას, შემდეგ დაჯამდება ხმები, გავიგებ ვინ აირჩია მაყურებელმა და რა გადაწყვეტა შეიძლება მიიღო ჟიური. შოუ-კულმინაცია! ამიტომ ჩვენ კიდევ უფრო გავაქტიურდები და აღმაურდები. დიდი მადლობა შორენას. იმშო, არ ხარ ხასიაძე რომ მოისმინო კარგი რაჭული სიმღერა? იშ, როგორ არა ვარ, კაცო, გიჟდები რაჭაზე. ჯგუფი რაეო რაჭიდა. სოფელში ვარ წასავალი, ჯური მიყვა ჩასავალი, გადავკარი ბაჭკარაო, შემეტარა მარცარაო. ჩვენ ვარ ჯგუფი რაეო. რატო არ ჩამოიარე, მე რომ დაგიბარე. ორო ამროლავის რაიონში სოფელ წესში. თითქმის ყოველ დღე ვიწევს რეპეტიციები. ამ რეპეტიციების თავის მოყრის, მოკლედ თავი არის არქეიმა. სადაა? რეპეტიციაზე მივიდა თემურიკასთან იქ გეზოში. მე რეგინო რა გინდა? ვინო თვარდე ინოცი არაფერ აღმოდის ისე, ხო იცით რა. ესე იგი, სულ რეპეტიცია უნდა არხინოს და ჩავატარო. არხინო, ესე იგი რა გვაქვს ჩვენ ახლა? გვაქვს ზოგვარი, ნობიანებია რაღაცა. ვინო არის კაიერი? ახალი. ახალია, ბრა. ლადო დაუჩქარე, ლადო. ყველა ხლავე, გასაგებია. და ისე გამოშრება გას და თუ რაფერი მიიღოს. თამური გაოჩილიძე. ე თემკა. გამოხედე შეგინაცო. დამივარდა დოლი. აა ბიჭები. რა უკაცო რა. აჭიჭა რაღაცას მოთავს ხედა. მოდი აბა. აი, დავაი და. აი რა არის და ნაი. ოღონდ აი გოლია. ე, დავიწყოთ ბოშო რეპეტიცია, მიდი. რეპეტიციის დაწყებას გავუმარჯე. ბიჭერის ნახევარფინალში გადასვლა ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. ჩვენ ყველას იმედი გვაქვს ჩვენი რაჭა და ჩვენი რაჭველები აუცილებლად დაიამაღლებენ ჩვენ. გუფი რაეო რაჭიდა.
მსგავსი პარაჩამო ვერ მაჭარი როგორადო მარიწოდი მე ვიყავ შენი ვაჭარი ვო ვარერო ვო ჩემიც მოისმოს ვისი ძა ისი მასთამარტებული და კიკოლი გოსარი გოკიკოლი გოსარი გო ამახერმოსობიო ჩემთან ახლოს მოდიო შენაი წარმოშარო დები და გურში რომ ნატობიო გურში რომ ნატობიო დაუდით გამარტებული და კიკოლი გოსარი გოკიკოლი გოსარი გო ამახერმოსობიო ჩემთან ახლოს მოდიო Sarmo shor de vida la consiero prato bio a consiero prato არ შემიძლია რა. და მოსმენ ჯიურის, მობრძანდით ჩვენთან მეგობრებო, მობრძანდით ასე ერთად, ერთსულოვნად მაკა გისმით. აბა? მე დავრჩი ესე ტაშით. ჯერ როგორი პროექცია იყო, დიდი მადლობა სცენის გამფორმებელს. აი ამ ფონზე თქვენი რეპეტიციები როგორ სტარდება. დიდი სურვილი მაქვს უბრალოდ ვიცი რომ თქვენს ყველა ჟიური ხო იმიტომ რომ ერთმანეთს ერთხელ რეპეტიციაზე ერთმანეთს გადავხედეთ და მივხვდით რომ ამ რეპეტიციებზე მოხვედრა ძალიან გვინდა აი იმ გარემოში თქვენ სადაც ცხოვრობთ ჩვენ ჩვენ მე დარწმუნებული ვარ რომ აი ამიტომ მოდის თქვენგან აი ესეთი სული ესე იმიტომ ღერით ასეთი შემართება მერე ცეკვა და მე ეს თქვენი კილო ისე მიყვარს რაღაცნაირად ბოლოსკენ რო რაღაცებს ამატებთ ამ თქვენ სიტყვებს და თუნიკო რაღაციკო ძალიან გულსმიჩუყებს ძალიან მიყვარს ეს ქვეყანა ამიტომ მიყვარს რომ ასეთი მრავალფეროვანია გადახოლ კახეთში აბსოლუტურად სხვა ამბავი დაგხვდება და სხვა ტიპის გემო შეგხვდება რაჭა ნუ აი ცნობილია უკვე მსოფლიოში ცნობილი ხდება რომ რაღაცა საოცრება. აი რაღაცნაირად მეც რომ მივიღე ეს კათინაური იცით აი გაღიმებული და მადლობას გეუბნები. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მეგობრებო ამ სიამოვნებისთვის. დიახ ეს იყო ქართული, დიახ ეს იყო ძალიან ტრადიციული და ამავდროულად იყო ძალიან თანამედროვე. დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვებთ. ხო, თან თანამედროვე, მართალი ხარ. რაჭულიც. რაჭულიც. თან რაჭულიც იყო ეს ყველაფერი. არ ვიცი რა დავამატო ჩემო კოლეგებმა თითქმის ყველაფერი თქვენს. მე უბრალოდ ვიტყვი, რომ ძალიან მიყვარს რაჭა, ძალიან მიყვარს რაჭველები და ძალიან დიდი მადლობა თქვენ იმისთვის, რომ მე ესეთი სიამოვნება მივიღე დღეს. ძალიან დიდი მადლობა. სტეფანე გისმენ? რაღაც ისე გამოდის, რომ გაოგნებული ვარ და არანაირი კრიტიკა არ გვაქვს, ძიახაც არც ახლაა გამონაკლისი. არ ავთენტური შესრულება იყოს ესეთი მოდერნიზირებული ფოლკის, ანუ რა, კი ამას. თანამედროვეობა. თქვენ იმდენად უბრალოდ, იმდენად რაღაც არის აი საფრთხე, როგორც ის რეპეტიციაზე, გადმოგვეცით ზუსტად ის ენერგეტიკა და სულაც არ იგრძნობოდა. აი ბოლომდე რაღაც მეგონა, რომ მართლა ორიგინალში მიხედავთ იმისა, რომ ელექტრო ინსტრუმენტები იყო გამოყენებული. ყოველთვის მიხედავთ იმისა, რომ ჩვენ ყველა ძალიან გათამამებული
ჩვეულებრივ ართ იმით რომ ჩვენ ყოველთვის შეგვიძლია რომ მოვისმინოთ ფოლკი, ნახოთ ცეკვა, თქვენ ეს იმდენად ადვილად ისე გააკეთეთ თვითონ ძარაფერი რომ ზუსტად ეს იყო გენიალური და განუმეორებელი. დიდი მადლობა ამისთვის, დიდი მადლობა რომ გვახსენებთ რომ სოფლიოში ყველაზე მაგარი ხალხი ვართ ჩვენ. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა ჟიურის მაყურებელს კი მოუწოდებ თუ გულშემატკივრობთ ჯგუფ რაეოს, მაშინ ეხლავე უნდა იყოს მობილური ტელეფონები. მაგთის ბილაინის ჯეოსელის აბონენტებმა დარეგოთ ან დაამესიჯოთ ნომერზე 093-300-366. და ხურვალი აპლოდისმენტებით გავაცილოთ ჯგუფი რაეო რაკიდა. ბრავო. ჟიურის წევრების, წამყვანების და მონაწილეების სილამაზეზე ზრუნავს სილამაზის ცენტრი Jungle Fever. აღიარებული იტალიური ხარისხი, პრემიუმ კლასის თმის მოვლის საშუალებები და პროფესიონალთა გუნდი. ნიჯერის პარტნიორია ვიონი, ქართულ ენოვანი აპლიკაცია. შეგიძლია დარეკოთ, უყუროთ, ეკონტაქტოთ, გაუზიაროთ და აღმოაჩინოთ და ეს ყველაფერი მეგაბაიტების დახარჯვის გარეშე. ჩვენ კი ვაგრძელებთ და სცენაზეა ჯგუფი ესტიხა! თქვია თეგო ხუდეიანი, ვარ ეზიდური ნაციონალური ჯგუფის დამაარსებელი. მუშაობ ლიმოს ბაზრობაზე გამყიდველად კაცის თეთროულ. კარგად ეკიდება, თან სტრეიჯია, თანზე გამოყვადილია. 10 ლარიღის 8-ში მოხდა, 13-ის 12-ში მოხდა. პიჯაკის ქვეშ, კოსტუმის ქვეშ, ნებისმიერ რაღაცაზე რაც მოიდობებს ჩაისმოს. მოვის მე ხაჭაპური ბობო და ციგარი. მიდოდა რომ ჩემი შემოსავლის წყარო მქონოდა და ჩემი თმი მიღწია ყველა. დიდობაში. აბა რაშვები ორ ჩაბაც გვიყურებ ნიჯერში. და გვიმესიჯებ? კარგი ბიჭი ხარ, ვაძო. მზად ვარ ბიჭო. 1 2 3 4. ჯგუფი ესტიხა შევქმნი, იმიტომ რომ ვიდოდა ცნობილი ყოფილიყო, რომ ჩვენს იეზიდებსაც გვაქვს ჩვენი ფოლკლორი, ჩვენი ნაციონალური ცეკვები. აი ეს ვუძრო მოსვაკეთო. ცოტა ძლიერად გააკეთე ჩვენი საბრძოლო ტრადიციული ცეკვა და ძლიერად გააკეთე რა, რომ ძლიერად. 1 2 3 4. ჯგუფი ესტიხა.
ცეკვავდით გულისებში დარბაში ჟიური წევრები მოკლედ ძალიან მაგრები ხართ ბიჭო ჩადეგ საგულესა აბა სტეფანე ხოლ შეაფასეთ ეს დიხან რა უნდა შევაფასო მე ვარ მომხრე იმის აი ეს არის კარგი გაგებით ტრადიციების შენარჩუნება მიდით გააგრძელეთ მიაწექით ჩვენ გულშემატკივრობთ დიდი მადლობა ბრავო ბახუნ ძალიან მაგარი ბიჭები ხარ, ძალიან მიხარია, რომ ესე გიყვართ და აფასებთ და პატივცემთ თქვენ ტრადიციებს და მე ახლა დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ეზიც და ყველა ქართველს უჭირავს ტელეფონი და გირეკავენ და გიმესიჯებენ თქვენ ნომერზე. წარმატებები. დიდი მადლობა, მაკა. ძალიან მხიარული, კეთილი და ესეთი ბედნიერი ცეკვა იყო. ყველა გამხიარულდით. მადლობა ამისთვის. დიდი მადლობა და რუსკა. რა უნდა თქვა, ნამდვილი ზეიმი მოგვიწყეს. დიდი მადლობა თქვენს ტრადიციებს, დიდი მადლობა თქვენს ფოლკლორს და მაყურებელს მოუწოდებ, რომ დაგირეკონ და დაგიმესიჯონ. ჰეი, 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 ჰეი. ჰეი, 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 ეგრე, ჰეი, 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 ჰეი. აბა, აბა, ჩქარა, ჩქარა, ამიღეთ მობილური ტელეფონები და თუ გულ შემატკივრობთ ეს დიხანს, ეხლავე მოკლედ ბილაინის, მაგთის, ჯეოსელის აბონენტებმა დარეკეთან დაამესიჯეთ ნომერზე 093-300-367. მე მინდა მაყურებელს შევასანო, რომ დღეს ორი ფინალისტი გამოვლინდება, ერთს მაყურებელს აირჩევს თავის ზარებით, ხოლო მეორეს ჟიური დაასახელებს. წინა ნახევარ ფინალში ხალხის რჩეული კახაბერ ჭუმბურიძე გახდა. და უკვე როგორც ფინალისტი სტატუსის მფლობელი, ის პოინტს ეწვია. ცის. ორი დაძაბული ნახევარფინალის შემდეგ, რომელმაც კარგად ჩაიარა და გავხდი ხალხის რჩეული, გადავწყვიტეთ, წამოსულიყავით მე და ჩემი ოჯახი ის პონჩი. აი, წავიდეთ. ვაუ, წავედი. აი. აი, დედა, დაუხმია ხელი, დედა. ერთი, ორი, სამი. აი, რამდენი ვუცი. 64-შია. მადლობა, მაგრად გავეცეთ. მადლობა თქვენ, გიყურებ ნიჭიერს და ნამდვილად ნიჭიერი ხარ. დიწარმატებებს გისურვებთ, ნახვამდის. ვიყავით კიდევ ბოულინგის სათამაშოთ მე და ჩემი მეუღლე. ელო, წამო დედას ვასწავლებ ბოულინგი, კარგი? უბრალოდ რა. გას. ელენე, ნახე мама რევს ვატო, მომხედე, ელო, აქ უკვე. ხედა. ეკა. ბრავო. დევანდელი იყო ძალიან, ძალიან მაგარი. სასიამოვნო, მაგრად გავერთეთ. საბოლოოდ მაგარი ძე გამოგვიგო. კარია და რა კარგია, როდესაც ხალხის რჩეული ხარ და ეხლა 8-ე ნახევარფინალისტი თქვენს მხარდაჭერას ელოდება და სანამ თქვენ რეკავთ, მოდი გადავინაცვლოთ ლეპიდუსის ოთახში ზალიკოსთან. რა ხდება ზალიკო შენთან? ზალიკო. მოგესალმებით, მოგესალმებით ლეპიდუსის ოთახიდან. აქ ჩეულად გრძელდება სელებრიტებთან ერთად ჩვენი მხიარულება. გვერდებიან ახალი სახეები, თქვენთვის ყველასთვის საყვარლები. მოგესალმებით და მინდა თაბრიკო ჭოხონელიძე საქართველოს და თქვენთვის ყველასთვის საყვარელ ქალბატონს გადაცეს სიტყვა. გამარჯობა, მოგესალმებით, მოგესალმებით ყველას, მივესალმები ჟიურის, ჩემს კოლეგებს და მეგობრებს და მინდა რომ ერთი ვთქვა ზოგადად, რომ შესაძაც აწყდები მრავალნაირ ნიჭიერებას, ძალიან ლამაზი და ძალიან სასიამოვნო განცდა, ამიტომ მე ძალიან ამაღლებულ ხასიათზე ვარ დღეს. რა თქმა უნდა, არ შემიძლია არ ვთქვა რომ რაჭველებს ძალიან ვგულ შემატკივრობ, მაგრამ აი გამორჩეულად მინდა ვთქვა და ძალიან ამაყივარ, რომ ჩვენი სფეროდან მუსიკის სფეროდან რაღაც საოცარი დიდი ტალანტი გამოჩნდა კაპელას ბიჭუნათა კაპელას სახით. ისინი
უკვე აზიარეს მაღალ ხელოვნებას, მე არ შემიძლია მათ ხემძღვანელს გელა ფარჩუკიძეს არ უთხრა ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ აი ასე ემსახურება თავად მაღალ ხელოვნებას, აზიარებს ამ ბავშვებს და ეს ბავშვები უკვე მოწამლულები არიან აი ამ კლასიკური მუსიკით, აი ღირებული მუსიკით არიან და დარწმუნებული ვარ, რომ ისინი არასდროს მოიწონებენ მდაბიოს და არაღირებულს, არა მე დამეთ ახმეთ. დიდი მადლობა შესაყვარებლად. ერთიც უნდა ვთქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მათ მხრის შეგრძნება აქვთ უკვე. ისინი ძალიან სწორად ინტონირებენ, ძალიან სწორი ფრაზირება აქვთ და ზოგადად აი ისეთი იყო დღევანდელიც და არა მხოლოდ დღევანდელი, მათი გამოსვლა, რომ მინდა გითხრა, რომ აი ყველგან შეგიძლია წარადგინო საქართველოს სახელით ეს ბავშვები და მე დიდი მადლობა ჩვენ საყვარელ თამიკო ტოღონელიძეს და საქართველოს მუსიკის თავად ექსპერტ გამატონ ბაიეთათუნაშვილს. მე ვთქვი უკვე ჩემი მოსაზრება პირველ ჩართვაში ამ არაჩვეულებრივი ბიჭუნათა კაპელას შესახებ და გელას შესახებ, რადგან თავრიკოა ჩემს გვერდით, მინდა გავიხსენო მზიურზე ნათქვა ერთი ფრაზა: აჩვენეთ ეს ბავშვები მსოფლიოს და ომი აღარ იქნება. აი აჩვენეთ ეს ბიჭები მსოფლიოს და ომი ნამდვილად აღარ იქნება. დაგეთმის ნეკაცების კერაზე. მე ვიტყვი იმას, რომ დღევანდელი შოუ სანახაობაც იყო ისეთივე არაჩვეულებრივი, როგორც ეს ყოველთვის არის ხოლმე ყოველ ორ შაბათს და ეს თითოეული კონკურსანტის და მონაწილის დამსახურებაა ხადია და საოცარი შემოქმედებითი გუნდის, რომლებიც ქნიან ამ არაჩვეულებრივ პროექტს და მე მაინც ისევ დაუბრუნდები ჩვენს ბავშვებს და დიდი გულშემატკივრებას. მე თავიდანვე ვთქვი, რომ კაპელას გულშემატკივრობ, ძალიან მაგარი ბავშვები არიან და მინდა წარმატება უსურო და ფინალში ვიხილო და გამარჯვება უსურო. დიდი მადლობა. ეკო ფანგანი გიბრუნდებით ეს ეგი celebrity of Georgia, my fashion model of my childhood. მეც აღნიშნე წინა ჩართვაზე, რომ ეს ბიჭუნათა კაპელა მართლაც გამორჩეულია, თუმცა დამეთანხმება ყველა, რომ ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი ნახე დღეს სცენაზე, მაგრამ მე ამ ახალგაზრდებს და პატარებს ძალიან გულშემატკივრობ. აბა გრიგოლი რა გვეყვის? მეც კაპელას გულშემატკივრობ, მაგრამ ყველა წარმატებას ვუსურვებ. დიდი მადლობა. ჩვენ შემოგვიერთდა ახლა გვეგვარდეთ ჩვენთვის ყველასთვის სავარელი. მოგესალმებით, გადარეული ვარ წრევანდელმა ნიჭიერმა გადააჭარმა. ყველანაირ მოლოდინს არის საოცარი შოუ. მყავს უამრავი ფავორიტი, მაგრამ მოდი დღევანდელიდან გამომდინარე ვიტყვი. ბიჭუნათა კაპელა, რა თქმა უნდა, აი რამდენი ბავშვიც არის. იმდენჯერ დამაჟრიალა ჰაეროვანი, სოფო ფარულავა და მაია და ლია, ლილიანა. ულამაზესი ლიკა ქორკიერა ცენტრის, რომელიც ეხლა შემოგვიერთდა. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მომიყვანეთ. აგიმიდა, რომ საერთოდ სხვა მოხდიდა ემოცია. ეს სეზონი არ ვარ ჩართული და სახლიდან უყურებ ხოლმე და ნუ ხვდები, რომ მართლა ორ შაბათი თუ ადრე ჩემთვის იყო ორ შაბათი, ესე იგი ნიჭიერია, ეხლა არის ორ შაბათი, ესე იგი ნიჭიერების ზეიმია სრულიად საქართველოში და ნუ უდიდეს სიამოვნებას ვიღებთ, ვერ გამოვარჩევ ერთ-ერთ მონაწილეს, იმიტომ რომ იმდენად მომწონს ყველა და თან აუცილებლად უნდა აღნიშნო ერთი რამ, რომ იცი რა მგონია ზალიკო? ადრე ხომ ყავდა ჩემი ფავორიტები და ხა მგონია, რომ აი ყველა ნიჭიერის გამარჯვებულებიდან არის რაღაცა გუნდი გაკეთებული და იქიდან ვეღარ ვარჩევ უკვე, ძალიან დაბნეული ვარ უბრალოდ. უდიდეს სიამოვნებას და აი ხა გავერთე ძალიან ლუკა კალო, როდესაც ცეკვა და მასალიტა ცეკვა. აი ესაა ხარ თავის ბაკლუბი. რა გვეყვი საჩიკონი იგზარაძის ბანში, ბაჟი. ეს მაგარი მხოლოდ ძალიან კარგია. მოგესალმებით, მოგესალმებით ყველას და მეტა სელებრიტები, ყველანი ერთად ველოდებით საქართველოს მთავარი შოუს კულმინაციას. ყველანი ერთად ნერვიულობთ და ველოდებით, რას გადაწყვიტავს ჟიური და ვის აირჩევს ხალხი. სელებრიტი ოთახმა, ოჯახმა კი გადმოგცათ თავისი ემოცია და ველოდებით ხალხის გადაწყვეტილებას. Sorry, Mara, this is true. დიდი მადლობა, ზალიკოს კულმინაცია მართლაც ძალიან ახლოა. სულ უფრო და უფრო მცირდება დრო ზარების შეწყვეტამდე. ახლა თითოეული კონკურსანტი ელოდება თქვენს გადაწყვეტილებას. უპირველესი თქვენი ხმებია. მართლაც უმაგრესი ნახევარ ფინალისტები ყავს და იმისთვის, რომ არჩევანი შედარებით გაგიადვილდეთ, მოდით კიდევ ერთხელ გადავავლოთ თვალი, თუ რა შემოგთავაზეს დღევანდელმა ნახევარ ფინალისტებმა. Let me go.
mamma mia, mamma mia, let's go, Beelzebub. Сари нахвар финали вконда. Сам тухаруа, маграм ничерс умкацреси цесеби акс. Ничерчи арцахалдеба аутсайдери, эс ари шоу, ромлсац эрдроулат гамоитшеба конкурсантебис умравлесоба. Руидан холод ори гадава финалши. Данарченебиствис сам тухарот ничери дамтавдеба. Амитом иактиурет ром мере ар дакцдет гули. Ткен ирчеулис беди эхла ткенс хелшия да миецит мат шанси, ром моипомон чвени квекнис квеллазе ничерис титули. Да ай рва нахевар финалисти акарис, да велодебит халхис гадацкотилебас. Да эсени ария. Тбилисис бичуната капела да ахалгазрдули гунди. Азери Бразерс. Ирина Шевченко. Лука Кало. Лилиана Майя. Сопо Парулова. Рао. Эздихан.
ახლოვდება ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი. ჯერ კიდევ არის შანსი, რომ ხმამისცეთ თქვენს ჩეულს. დარჩა სულ რაღაც 45 წამი. გამოიყენეთ ეს დრო და წამზომი ჩაირთო. მისმიცემა შეწყდა. რჩება სულ რამდენიმე წამი და სანამ ჩვენ პირველი ფინალისტის ვინაობას გავიგებთ, რომელიც თქვენ მაყურებელმა თქვენი ზარებით აირჩია. დარბაზი ელოდება პირველი ფინალისტის დასახელებას. ყველას ერთი სული აქვს გაიგოს ხალხის რჩეულის სახელი. მე ვხედავ, რომ ელოდება ჟიურიც. ძალიან საინტერესოა, ვინ აირჩია ნიჭიერის მაყურებელმა. იწელება ეს დრო. თუმცა ძალიან მალე გვექნება შედეგები და გავიგებთ ბოლოს და ბოლოს ვინ გახდა ხალხის რჩეული. კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ძალიან ძალიან მაგარი ნახევარფინალისტები ყავდა და უმაგრესი ნახევარფინალი ჰქონდა. ამაში ყველა და მეთანხმება. და კლავ ველოდებით შედეგებს, ყველანი ვღელავთ, ყველანი ჟიურისაც ეტყობა, მაყურებელსაც და მითუმეტეს ჩვენს ნახევარფინალისტებს, რომლებმაც მართლაც საოცარი შოუ გვაჩვენეს და კიდევ ერთხელ აპლოდისმენტები მათ. სულ შემოსულია 21,911 ხმა და ხმების უმრავლესობა 46% მიიღო და მაყურებლის გადაწყვეტილებით ფინალში გადადის თბილისის ბიჭუნა და კაპელა და ახალგაზრდული გუნდი. ბრავო! შეუგოთ პირველი ფინალისტი და თქვენ ძალიან მაყურებელმა აიშიეთ. ბრავო, მილოსავთ! მომწანდით ჩვენთან, წაგვლეკეთ! ვიხარია! ნიჭიერების ჯარი მოემართება ჩვენსკენ! უკვე ფინალისტების სტატუსით მოდით! მოდით აქეთ! მოდით, მოდით აი აქ! მოდით! ხილვათ! მანო ერთი მყავს! გამი! კიდევ ერთხელ მაყურებლის რჩეული გახდა თბილისის ბიჭუნათა კაპელა და ახალგაზრდული გუნდი. ჩვენ აი აქ დადეგით. აქიდეგით. და ეხლა უკვე ჟიურის ჯერია. ჩვენ უკვე იცით, რომ ნიჭიერის წესების თანახმად მეორე ფინალის ჩვენი ჟიური აირჩევს. და სანამ ჟიური ითათბირებს, წინა ნახევარფინალის ძალიან ემოციური ჰქონდა და ვნახოთ რა ხდებოდა ლაივის შემდეგ ალტა ოკეის ემოციების ოთახში. და მაყურებლის გადაწყვეტილებით ფინალში გადადის ახაბერ ჯუმურიძე. ეს სიტყვები რომ გავიდა ახაბერ ჯუმურიძე გადავიდა ფინალში, უბრალოდ არ დაუჯერა, ნუ ეს ალბათ მომესმა. ხარებული ვარ, ბედნიერი ვარ. მიყვარს ეს პროექტი. ახალ არის გენიოს ჩაულებრივი ადამიანი, რომლის გავსებით ხშირად არიბადებიან. ხალხმა ზუსტად ის არჩევანი გააკეთა, რასაც ყველა ელოდა. ე
ეს სიყვარული, ეს ხალხის მხარდაჭერა რომ შევინარჩუნო მე, ყველაფერს გავაკეთებ, რაც კი შემიძლია. ბოლო სისხლის წვეთამდე ასე ვიტყვი. ესების თანახმად მეორე ფინალიც დაასახელებს ჟიური, რომელიც მართლმართული არჩევანის წინაშე დგას. ერთი წუთი შეიძლება? ძალიან გაგვიჭირდა. უკვე ჩვენზე რომ დადგა ჯერი, რომ აბა ჟიური რა სიტყვის? იმდენად მაგარი კონკურსანტები იყვნენ ერთი მეორეზე უკეთესი, რომ ძალიან რთულია მართლა ეგ დროს აიღო და ვიღას გამოარჩიო. ფინალში ვიხილავთ გიორგი კოტორაძე. ცეფრო თქვენს, აი სრულიად ემოციური შოკი მქონდა. სულ გაოგნებულიო, როგორ ახერხებს ეს ადამიანი, რომ აი ესეთი სანახაობრივი იყოს ქიმია, ესეთი მასშტაბური იყოს ქიმია და ჩვენ ყველანი მაყურებელი ჟიური ჩართული ვიყოთ ამ პროცესში. ჩვენ იმედები უნდა გაამართოს, ხა ისეთი უნდა გააკეთოს. იმედი ამ ფილარმონიას არ აწევს ჰაერში, მაგრამ რაღაც ისეთი მსგავსველობებით. ჟიურს პირდები, რომ უფრო მეტი და ხმაურიანი ეფექტები ელოდებათ წინ. მაშა ასე დაუბრუნდეთ დღევანდელ ნახევარ ფინალს და პატივცემულო ჟიური. თქვენ გქონდათ საკმარისი დრო, რომ მოგეთათბირებინათ, მოგეფიქრებინათ თქვენ ირჩეული და ხოლმე ბახუთ დაგვისახელეთ. პირველ რიგში სანამ ჩემი სიტყვის დაძაბულ ნაწილზე გადავალ, უნდა ვთქვა ის, რომ ჟიური თავიდან ბოლომდე იზიარებს ქართველი მაყურებლის გადაწყვეტილებას და კიდევ ერთხელ ულოცავთ ბიჭუნათა კაპელას ფინალში გადასვლას. ჰუ! რაც შეეხება ჩვენს ვერდიქტს, არ ვიცი, რა თქმა უნდა დღესაც განსაკუთრებულად რთული იყო გადაწყვეტილების მიღება და იმ ნომრების ნახვის შემდეგ, რაც მაყურებელმა დღეს ნიჭიერი სცენაზე იხილა, მე ვიტყოდი შეუძლებლადაც კი ჩანდა, იმიტომ რომ დღეს ნიჭიერი სცენაზე იდგნენ სხვადასხვა თაობის უნიჭიერესი ადამიანები. აპლოდისმენტები თქვენ კიდევ ერთხელ და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თითოეულ თქვენგანს, იმიტომ რომ მხოლოდ და მხოლოდ თქვენ აქცევთ ნიჭიერს აი ამ პროექტს ისეთად, როგორიც დღეს ის არის. ნამდვილად. ნუ, ყველა ნამდვილად არა, მაგრამ არაერთი თქვენგანი უდავოდ იმსახურებს ფინალის აგზურს. თუმცა ნიჭიერის უმკაცრესი წესების თანახმად, ეხლა მე უნდა დავასახელო მხოლოდ და მხოლოდ ერთი თქვენგანი. ძალიან ბევრი ვიფიქრეთ და გადავწყვიტეთ, რომ ფინალში ვიხილავთ სოფო ფარულავას. სოფო ფარულავა! ვიღოთა! ჩვენ უკვე ყავს ორი ფინალისტი და ეს არის სოფო! მაშასე, ხალხის რჩეული გახდა ბიჭუნათა კაპელა და ახალგაზრდული გუნდი, ხოლო ჟიურის რჩეულია სოფო ფარულავა. მათ უკვე იხილავთ თქვენ ფინალში, სადაც ეკნებათ რეალური შანსი, რომ მოიპოვონ ჩვენი ქვეყნის ყველაზე ნიჭიერის ტიტული. რაც შეეხება იმ ექვს კონკურსანტს, რომლებიც დღეს გამოეთიშნენ პროექტს, ნიჭიერი აძლევს კიდევ ერთ შანსს. ნიჭიერის ფეისბუქის გვერდზე მოთავსდება ექვსი ნახევარფინალისტის საკონკურსო ფოტო. თქვენ შეგიძლიათ ეს ფოტოები გააზიაროთ თქვენს გვერდზე. და იმ კონკურსანტს, ვისაც ყველაზე მეტი შეარი ექნება, მიეცემა დამატებით შანსი, რომ მოხდეს ფინალში. მეორე ნახევარფინალიდან ინტერნეტის რჩეული 4 შაბათს 20 საათზე გამოვლინდება. შოუს დამთავრებისთანავე არ დაგავიწყდეთ, შეიხედოთ ჩვენს ფეისბუქის გვერდზე, სადაც დაგხვდებათ ონლაინ ჩარტვა მენიუჯის ინტერნეტ ოთახიდან ეკუნა ყანჩაველთან ერთად. და რა თავარია, შემდეგ ორ შაბათს 11 დეკემბერს არ გამოტოვოთ ნიჭიერის მესამე ძალიან მაგარი ნახევარფინალი. დრო დადით!